გიბრუნდებით ეთერში და ლეგენდარული თემა და ლეგენდარული ადამიანები, კონკრეტულად ადამიანი არც ახლა გვაკლია. ჩვენ საუბრობთ ძალიან გამორჩეულ მსახიობზე და არა მხოლოდ მსახიობზე, ეროსი მანჯგალაძეზე, რომლის სახელსაც ხვათაშორის ჩვენი რადიო სტუდიაც ატარებს და საუბრობთ თანამედროვე ლეგენდასთან, ბატონ ნიკოლოზ სტრუვიტიძესთან. გამარჯობა. მოგესალმებით, ბატონ ნიკოლოზ, სანამ საუბარს დავიწყებდეთ, ჩვენ გვაქვს შესანიშნავი კოლაჟი, რომელიც ნატნა მაღალაშვილმა მოგვიმზადა და ამ კოლაჟის მერე უფრო ამაღლებული განწყობით ვისაუბრებთ ერთმანეთთან. მანდა. უბას როგორსა? ბავშვიდან ახალზი ვარ. ხომროს? მაგორშაბა, არა უფროსო. ო, სხვა დღეებში მე არ ამწალია, ხო იცი? რაზო, ხალხ ორშაბათამდე აქ როგორ უნდა ვიზდე? რა ვქნა ძმო, ქვრის გადახვა თქვენ არ გინდათ. მე კიდე ქრისტიანი ვარ, სასწაული მოახდინო, სამწუაშვილი ვარ. შვილო, კოტე კარგად გამოგებინე რა შეასაკე. სოლის შერთვა გადავწყვიტე, ვიდა შემოვაკე მშობლები ვერ დავიყოლიე, ყველა სხვაზე აცხოვებენ. სოლის შერთვა გადავწყვიტე. ათ შუძიესნა, მოვადე. მე როგორ ვერ დაიყოლიე? როგორ ვერ დაიყოლიე? მოიცე. როგორ? ეს არის პატარძა. ესა. ესა мамо. მე შეფაზა შეყარებ. ჩემი პირველი სიყვარული შანსონეთ გაიყო. ნატო. გისმენთ ბატონო. ნატო, ხო გესმიში მე ხმა? დი. რაზე ფიქრობ ახლა შენ? ჰა? ალბათ ისევ იმ ილია ჯავჯავაძეში. ალბათ ისევ მიხეილ ევგენიძის ჩატეხილ ხიძე რა? ნატო. გისმენთ ბატონო. აი, ატკაჩკუმ ვარცუდო. Osurginigankia osramalamu asurinanna quello che getenkia bodai mere kidev ragitkhra ichi chirime raki ase davcina urde im dapirebulo odasats mali amigeben da mere mis magala ivanze ro gadmodgebi savsem tvaresavi da ro gadmomzakhe vadi kho vamurkho ha sadelim zapires dengulu apiro pomovdivar katso movdivar უცხო დოლვი. ნოვიცი ტერიაბა, ანდავენო, ლეპაფიე, ლალალაილა, ჩაისვე ფარა. კნიაჟან, რაღაც ფლავის სუნი არ მომდის, აი? უჩვენოთ ხომ არ დასწრეს, ა? მოჩუნდი რა, ხეჩო შეგივის ფლოკო შენ. ო! ერთი ცოტა დიახლოვით გეშენთან ისეთ მუშტიკრიცა გაყოლებდი მაგ უთინო კისერში, რომ ქოჩორს აგიბიბინებდი სულა. Плюс минус МЦ квадрат F Пудзе. Глафира. Садарис чеми важи? ხაღალძე მე ოცნებათა დრო წავიდა, საქმეა საჭირო, საქმე. აღსდეგ საქართველო. აღ დაქ საქართველო ყველა მე ერთხმად შევ გაბმადულანე ვირები პაპილა პაპილა პრინცა მოგლედ ისევ აღელვებულები ბრუნდებით. კი ბატონო. მართლა შთამბეჭდავი კადრების შემდეგ ეროსი მანჯგალაძე, ადამიანი, რომლის იუბილესაც სახელოვნებო სივრცე ბელიაშვილზე, საიდანაც ამას წინ ჩვენ ჩავერთეთ კიდეც, ერეთიდან ჩამოსული თეატრის ამბავთან დაკავშირებით უმასპინძლებს და რომლის სამხატვრო ხელმძღვანელიც და კიდევ ბევრი რაღაცის შემოქმედი ადამიანი ბატონ ნიკოლოზ სტრუვიტიძე მოგვიყვება ახლა აი ამ ამბავზე. რას იგულისხმებს ეს იუბილე, როდის გამართება, რამდენად თავისუფალი არის დასწრება და როგორი იქნება მისთვის უპირატესობა?
პირველ რიგში მოგესალმებით და მე განსაკუთრებულად მიხარია რომ ამ სივრცეში მიწევს ეროსი მანჯგალაძეზე საუბარი იმიტომ რომ ეს მისთვის ძალიან მშობლიური დაწესებულება იყო და ტელევიზია და რადიო იყო მისთვის რაღაც განსაკუთრებულად საყვარელი ადგილი ჯერ ღონისძიებაზე მოგახსენებთ გიორგი 95 წელი შეუსრულდებოდა ეროსი მანჯგალაძეზე და ძალიან დიდი ხანი მისი საღამო არ გამართულა ამიტომ გადავწყვიტეთ რომ არავის არ დავიწყებია და შეხსენება არ ჭირდება საბედნიეროდ ეროსი მანჯგალაძეს წარმოიდგინეთ ეროსი რო გარდაიცვალა 5 წლის მერე გავჩნდი მე ჩვენი თაობა ფაქტობრივად ამდენი ხანი არ არის მაგრამ ის იმდენად მუდმივია და იმდენად აქტუალური და ყველასთვის რაღაც ძალიან მშობლიური რომ არ ჭირდება არავის შეხსენება თუ ვინ იყო იმდენად მართლა მრავალმხრივი ძალიან წარმოიდგინეთ ახლა აი ყველა მიმართულებაში სადაც იყო იყო ლიდერი და განსაკუთრებული ხო დაწყებული თეატრით და შვიდ კაცას ლიდერი იყო აქტორული და გნებავთ რადიო, ტელევიზია, სატელევიზიო თეატრი რომელმაც ფაქტობრივად ბოლო პერიოდში თეატრში შემოქმედებითი შიმშილი გადაატანინა და სატელევიზიო თეატრი იყო ის სადაც სულ ეძახოდნენ და ფაქტობრივად ყველა სპექტაკლი რომელსაც აკეთებდა ბატონი კახაბრიშვილი, ბატონი კანდელაკი, ბატონი მიხელთუმანიშვილი ყველაფერში ეროსი იყო დაკავებული მთავარ როლში და ფაქტობრივად მის გარეშე თითქმის არც ერთი სატელევიზიო თეატრს ვახსენებთ ეროსი ვახსენებთ. ამდენი არც ერთ სხვა მსახიობს არ გაუკეთებია სატელევიზიო თეატრში. იცით აი ვფიქრობდი რომ როგორ უნდა დაიწყოთ თქო ეს ღონისძიება და ალბათ უნდა რაღაცა ახალგაზრდებს რომელმაც იციან როლები, მაგრამ არ იციან მისი პიროვნული თვისებები, უნდა მოუყვეთ მის სიკეთეზე რაღაც რა მამოძრავებელი ძალა იყო. იპოლიტე ხვიჩია ყო და ერთხელ გიორგი რომ გადაღებაზე ვიყავითო გურიაშიო შენ საყვარელ გურიაში და მატარებლის სადგურშიო ხალი ტირო და ორსული ხალი რომელსაც ფული მოპარესო და ნუ ძალიან ცუდი სიტუაცია იყო და მივიდა ეროსიო და უთხრა რომ რამდენი მოპარესო და რა თანხაც დაასახელა უჩუქებია ეს თანხა და რომ წასულა ეს ბედნიერი ხალი იპოლიტე ხვიჩიას მიუძახებია რომ ბიჭი თუ გეყოლება ეროსი დაახვე და ორი წლის მერე ისევ ლანჩხუთში ჩავედით გადაღებაზე და ხალი ბავშვით მოდისო და გვეუბნება ეროს ეს არის ეროსი მანჯგალაძე არა უკაცრავად დაგვარი ხო არ ვიცი მაგრამ ხო აი ესეთი ადამიანური რაღაცა ისტორიებით იყო სავსე ქონდა დღიური რომელიც ედო გულის ჯიბეში და ამ დღიურში ეწერა ვისთვის რა უნდა გაეკეთებინა როდესაც გარდაიცვალა პანაშვიძე მისულა ერთ-ერთი მაშინ ხო რაიკომის მდივნობა იყო და თხოვაოთ ფერადი ტელევიზორიო და გავამზადეთო და უნდა მიუტანოთ ანუ გარდაცვლილი ეროსიც კი რაღაც საქმეებს აკეთებდა მე მახსოვს სხვა შორის ძალიან კარგი კრებული გამოქვეყნდა შენ ცხადია გეცოდინება გარდაცვალების მერე სადაც არის მოგონებები და აი მოგონებებში ძალიან კარგად არის ხაზგასმული მიუხედავად თქვა მისი ერთი შეხედვით მხიარული ბუნებისა რომელიც თქვა ჩვენ გვახსოვს იგივე თქვა ტელევიზიიდან მისი პარალელური ცხოვრება რომელიც ძალიან დრამატული იყო პირად ცხოვრებას გულს მაგრამ რაღაცნაირად ახერხებდა ეს ადამიანი და ამას ნიღბავდა, არიმჩნევდა და სრულიად სხვანაირ ადამიანად, პოზიტიურ და იმედის მომცემ ადამიანად ჩანდა. აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, გიორგი, წარმოიდგინეთ, ეხა მომიანობის პერიოდი, უცბად ძმა მიდის ომში და იკარგება, მამას აპატიმრებენ, დედა ქალბატონი თამარი ჩამოვარდა ხიდან და წელს ქვემოთ მოტყდა და ლოგინს მიეჭა და უცბად სკოლის მოსწავლეს დააწყდა მთელი ოჯახის სიმძიმე, პატარა დის, თვითონ დედის მოვლა და 17 წლის მივიდა რადიო კომიტეტში, რომ დიქტორობაზე გამოცხადებულ კონკურსში მიეღო მონაწილეობა და უცბად ისეთი რაღაცა საოცარი ნიჭი გამოავლინა, აკაკი ძიძიგური იხსენებს არაჩვეულებრივად, რომ მივიგზენით, რომ რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ვიღაცა მოვიდა რადიოშიო და უცბად რამდენიმე წელიწადში გახდა ქართველი ლევიტანი, მაცნე მთელი საქართველოსი, რომლის ოჯახში და ოჯახის გავლით მერე ყველა ადამიანის გულში ეროსის ჰქონდა თავისი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი და მკაფიო ადგილი, რომელიც ხან ცუდ, ხან კარგ ამბებს უყვებოდა რადიომსმენელებს და ნუ მისი ფეხბურთის რეპორტაჟები ეს იყო რაღაცა საოცარი და როგორც კი ტელევიზიამ დაიწყო ტრანსლაციები, იმ წუთში დაანება თავი, იმიტომ რომ რადიოშიო მე რომ მიმყავსო, მე ჩემ დროსა და სივრცეში მავგზაურებო და ის თხზავდა იმ მოვლენათა რიგს და იმ მოცემულობას, რასაც ნახულობდა და უყვებოდა რადიო. ფეხბურთთან დაკავშირებით უნდა ითქვას, აუცილებლად კოტე მახარაძესთან ერთად მან რეალურად შექმნა ეს სკოლა და შეიძლება ვთქვათ ისიც, რომ ფეხბურთი მარტო ფეხბურთი რომ არისო საქართველოსში, ეს იყო ეროსი მანჯგალაძის დამსახურება, სრულიად წარმოუდგენელ ილეთებს და ფინტებს აკეთებდა ამ შემთხვევაში თვითონ, როგორც რადიო წამყვანი, რადიო თუ ფეხბურთის მოსმენა არის სხვა ესთეტიკა და რეალურად ამ ესთეტიკას
სჭირდება უკან ძალიან სერიოზული დიქტორი თუ რაც ქვია ამას კომენტატორი ადამიანი რომელმაც ერთი მხრივ თქვათ არ უნდა მოგწყვიტოს თამაშის დინამიკას და მეორე მხრივ უნდა შეძლოს და თამაშის დეტალები გადმოგცეს ეს არის ურთულესი ამბავი ნამდვილად აი ზუსტად მოხვებით და არასოდეს შენიშნას არ მისცემდა ყველა წერს ამის შესახებ, რომ აი როცა მიყავდა, თქვა რაღაცა მოუვიდა ფეხბურთელებს, ხო? ეხლა რო ეცოცხლა შეიძლება კი მიესა შენისა, მაგრამ მაშინ მისი ერთადერთი ყველაზე ცუდი გამონათქვა მიყო, რომ დღეს საკუთარ სიმაღლეზე არ არისო და ბორის პაიჭაძე იხსენებს, რომ მოსკოვში ქონდა თამაშიო და იმ პერიოდში სტადიონი მოსკოვში იყო აეროპორტის გვერდზეო და ვისროლე ბურთიო და ძალიან მაღლა ავაცილე კარებსო და რომ გამოვედით ესე მითხრა რომ კაცო პილოტები უნდა გავაფრთხილო აზიო რომ არ დაედახო ბურთი არ მოხდეს თვითონა სამფრენის და სამით მიმნიშნა რომ ისე მაღლა ისროლეო მოდი ისე დაუბრუნდეთ აი ამ საღამოს ალბათ უფრო მეტი დეტალი არის საინტერესო ჩვენი მაყურებლისთვის ჯერთი საინტერესოა შეძლებენ თუ არა მოსვლას თუ მოსაწვევებით სამჯერად მოსაწვევებით იმიტომ რომ და უცბად გაქრა მაგრამ ალბათ ვიდეო ჩანაწერი არის კი ვიდეო ჩანაწერი ჩვენს ეპოქაში რეალურად ასე ადამიანები ბრადუა შეძლებენ და რასი გულისხმობს თვითონ ეს არის იცით რა საბედნიეროდ უამრავი ჩანაწერი არსებობს ამის წყარო არის თქვენი არქივი რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა გოგა ჩართოლანს ზიალომთა თელ გუნს რომელიც დაგვეხმარა ამ ყველაფრის მოპოვებაში რა უნდა გითხრათ იცით აი ამ სიმღერებით რომლებსაც ეროსი მღეროდა და დაახლოებით 100-მდე სიმღერა არის შენარჩუნებული ეროსის ჩაწერილი და მარტო შალი კოხინგაძის თავგადასავალს მიგონია 20-25 სიმღერა არის ხო არაჩვეულებრივი ხო აი ამ სიმღერებს აცოცხლებენ ქართული ესტრადის ვარსკვლავები. ყველაფერს მთავარ როლში თვითონ ბატონი ეროსია კოლაჟებით. მიხდი და ჩვენ შეგადაში ყვავით იმ ისტორიებს და რაც მთავარია ბოლოს დავაჯილდოვებთ იმ შვიდ გამორჩეულ ადამიანს, რომელმაც ეროსი მანჯგალაძის შემოქმედებაში მნიშვნელოვანი წვლილი ითამაშა თეატრიდან, კინოდან, რადიოდან, ტელევიზიიდან და ფეხბურთიდან. ძალიან მაგარია, მოკლედ დიდი ინტერესით ველოდებით აი ამ საღამოს, ისევე როგორც ძალიან დიდი ინტერესით ველოდებით აი ამ პატარა ამონარით სპექტაკლიდან კოკო ბოვალდო რაღა სიმღერა ვახსენეთ, სიმღერითვე. სიამოვნებით. ძალიან დიდი, ძალიან დიდი მადლობა სტუდიისთვის და დიდი წარმატებას გისურვებ შენც და აი ამ ახალ სივრცეს ბელიაშვილზე, რომ დიდი მნიშვნელოვანი. Shalom, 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 sh